დავბრუნდით და დღეს ჩვენი ვიდეო იქნება ცოტა განსხვავებული, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცა არხზე არ გავიკეთებია. წლების განმავლობაში ხო ვაკეთებდით ამ რჩეულს რა. არასდროს არ შეგვიკრია საუკეთესო მომენტები. ხო და აგე რა. სანამ დავიწყებთ კიდე არ დაგავიწყეთ, არხი გამოიწერეთ, ხო? საუკეთესო მომენტი არც ერთი არ იქნება, რადგან მე არც ერთ რჩეულში არ ყოფილვარ, რადგან ოზიმ არ მომიწვია. ცოლი ყავს შეჩემა. უყურეთ, მოკლედ გამოიწერეთ და ლაიქეთ, წავედით და დაუბრუნდებით მალე ახალი ვიდეოებით. სოციალურ ქსელში დაწერილი კომენტარი შენზე, რომელიც არასდროს არ დაგავიწყდება. ერთმა დამიწერა მართლა ვიცახე, ანუ მაგრად მიყარხა შენი დედა. რა ეწერება თქვენ საფლავის ქვაზე? აა მე ვეყლე. გაგასარით ბოზიშვილი ვიყო ძმო. დიდი ასოები, სამი და. დიდი. ფონტი შერჩეული გაქვს უკვე? კი, კომიკ სანს MS-ი. კომიკ სანს. და ქართულად აკადემიკარული. ძო მოიში გაგას. რეგულარი თუ ბოლდი? კი, კი. ბოლდი, ბოლდი და. ბოლდი და დახრელი უკვე. 34-იანი შიფტი. აი. დაბადა და საფლავის ქვისთვის დააბადა. წამი რა ჩუმეთრავით ჩემ სულოს ჟანდა და მეტი 200-იანი შეცოდა ჩემი არქევანი რო იყოს საფლავის ქვაზე იქნება QR კოდი რომელიც დანეგენირდება და ჩემი ხიმი ის დარჩება ჩემი გარდაცვალების მერე იზრუნებს რომ რენდომად როცა მიხვალდა და ასკანერე სულ სხვადასხვა სანახაობები, ღირსანიშნაობები და სალაყობო განწყობა შემოგთავაზო. ნებისმიერი რამი სალოკვა რომ გიწევდეს, რა სალოკავდი? ალბათ მამიდა ჩემ სალოკავდი, მაინც რავი ოჯახის წევრია რა. და რა სხვა ლოკო ჯობია რომ ისევე ჩემი სისხლიდან ხორცი უდა. რა არის შენი ყველაზე დიდი მიღწევა? ალბათ ის არის რომ ყველაზე დიდი მიღწევა რომ ზესტაფონში დავიბადე და ყლედ არ გავიზარდე რა. ზარტული არჩევნის წინაშე ვარ. არა, არჩევნი მე დაიწებია, რომ ლეები არის. ო, ო. ამიდა შენ რო გირთხავს მაგ დროს მოვლენ ეგ. ამიდა ჩემს ლოკავ მაგ დროს. მესამე ნომერო, რომელ სტერეოტიპს მიეკუთვნები და რატო? ყველა კაცი ერთნაირია. ყველა კაცი ერთნაირია? ხო. შეიძლება რომ ყველა კაცი ერთნაირია. ანუ შენ ფიქრობ რომ მე და ის კაცი ერთნაირები ვარ? რატო უნდა აგირჩიო მე შენ? რა გაქვს შენ ისეთი რომ გახდე ჩემი ნინის რჩეული? იმიტომ რომ მე მჭიდება ჩემს შეხვებაში ერთი ცნობილი ჟურნალისტი. მე მგონი BBC-ზე ექნება და კაცრიელ კუნძულზე მოხვდით. ბიჭო, რატო ეს ექსტრემალური სიტუაციები? სანუ არ გამოდის? ანუ ეხა კიდე გამრავლებაზე უნდა დავიწყო ფიქრი და არა, რა უბედურებაა, კაცო. მე და შენ როცა ვაკევართ, რა ბიჭო, შენ რამე მოიფიქრე, ეტამ გამრავლება ჩემს. რა ვაკეთო სხვა მითხარი? ჩემს რჩეული იქნება მე-6-ე ნომერი. ო, ბრავო! მოიცა, სანამ შენ წახო, ვინ გააგდო ანახერ? არაფერი არ დაგიკარიოს დამიჯერე. არაფერი არ დაგიკარიოს და მოდი სანამ რასისტი ხარ ჩოულებო? რასისტია? რასისტია? რა? აგი რასურელი, აგი შავკანიანი, აგი ჩინელი. ყველა გაგვაქვს ძმაო. მე სამე ნომერი, ხო არ გინდა გავიდეთ პაემაზე? მოკავ ხალხო. რა კაცო? რა კაცო? რომელ ტრადიციას გააქროვდი და რატო? ლომისობას. და ხო ხვდები რატომაც ჩემო კრავო. ოპა, ჩვენ გავარდა, ჩვენები გავარდა. გავარდა მე აი. აი, რა იქნებოდა შენი super villain origin story? შენი კარიერა, ბიჭო. აი, ესე სტრაფად ვერ მოვიფიქრე. შენი ჰიპ-ჰოპ კარიერა, ბარე. ჩემი ჰიპ-ჰოპ კარიერაზე ვაპარავ მე. ესე მონაკვეთება ხო? Hey!
ინსულინი გაუჭრე დამკა. რომელი TikTok ტრენდი იქნებოდი? შეიძლება ეს ტრენდი იყოს. ეს სიმღერა, იცი? აა, იქნება ეს კარო. ცეკვას წყვილი რა. ოკეი. დიდი სიამოვნებით გადავიღებდი შენთან ერთად. ო! ბატე ქონში. ამოწობილი. ბატე. წერწაი. მითხარი რაიმე შენ შესახებ, რასაც ვერ დავიჭერებ. აი ამ ხელო. აი მართლა, აი აქედან აქ. და ზომების ახმის პრობლემა. ჩაიწერე. და ნომერი 7. არ მყავს მე 7. აა მე მეგონა 7. არ გიყო? რატომ დაგშორდა შენი ბოლო შეყვარებული? იმით დაგშორდა რომ აი ამ ხელო. აი აი ეთან არკამდე რა ვიცი? ეს თემა უნდა გავიტარო. აი, რა არის შენი საიდუმლო ნიჭი? ენები ვიცი ძალიან ბევრი, პოლიგლოტია რა. ვა. მაგალითად, ანუ ქართულად ხო ლაპარაკობ. I speak English as well, of course, in different accents. Я говорю по-русски, конечно, говорю. Parlo l'italiano. Margalio Bragadan gojes. О, ეს ყველაზე კარგია. Je m'appelle Sandro, j'habite en Tbilisi, oui, s'il vous plaît. Кайро კითხო? აბა. Cómo estás? Bene, grazie. Tu? Bene, tu? Bien. Ходи, ჩვენ გავა. ხო, მე მგონი უკვე ყველაფერი გასაგებია, ხო? იტრები ეწერება. აი, ეწერება. რა სიზამდე ბოლო წამს რომ გამეუქმებინა ჩვენი დეიტი? რა სიზავდი, იცი? შენი დაქალის და ჩემ სექს გამოგიგზავნიდი და მერე დაგჭრიდი. კაცო, ჭრილობა სადაყენებ რო ის ეს არის ტიკაროსანი პახოთო. ეხში დაჭრა. ტიკაროსანი მერე დაჭრა არტყა და. თქვენ რავი გამობით და დამწვით ცეცხლზენ რა. არა, იმენა მაგას ვიზაუბრ. გიხვეწებით გადაღებას რომ მოვრჩებით პროსტა ხელს გადაგისმევ თავზე, კაი? ყველას? ყველას ხო. თუ დაიფურთხებ კი. მინდა მადლობა. ხელზე თუ დაიფურთხებ. გააჩ თავსაც გააჩნია. როგორ გავიგე? რა გაგიკეთებია ისეთი, რაც შენთვის ნორმალურია, მაგრამ უფროსი თაობისთვის მიუღებელი. მინეტი. როლე ნომერი მაგაცაა, რა ვიცი. პირველმა ნომერმაც რო გასცეს პასუხი შეიძლება? კი, თუ შეიძლება. ჩემთვის გაუკეთებია. და აუი ბაზარი არა, შენთვის რო გაიკეთებია? მესამე ნომრის ჯერია? კი, მეოთხე. მე ვიღებდი. აუ პისო შემოვიდა სეცე. პისო შემოვიდა სეცე. ჩვენ ბიზნესი გვაქვს. ნომერი 5. მე 5-ე მაგიდეის ავტორი და პროდიუსერი იყო. კარგი და მე-6-ე. სცენარისტი. ვარ. მაგით გაგაგდეს ახლა. ქისორსლებსი უნდა გეთამაშო და ან შეომარტყი, ან მაკოცე ლოყას. იზა. ხა. ამა შენ მეთევზე გეკეთე. ხო. არა. ამა ეს ოქროს სამიდიოგე საიდა. ერთი ნახვით შეყარებით ჯერა თუ თავიდან გავიარო. ბოლოს რომელ ცნობილ ადამიანს შეხვდით? მე გაგიკვირდებათ და შეხვდი, აი გააცინე და მოიგეში რომ იგი ახლა 50 ლარი. ნაბახუსავზე იყვეცებ და ტელეფონში ხედავ ჯონის სინსთან ერთად სელფის. შენი რეაქცია? გამიხარდებოდა ძალიან. დიდი ალბათობით, კარგი საღამო გავატარეთ. დიდი ალბათობით. დიდი ალბათობით. გაჩნია ნაბახუსავზე ვიღვიძებ და მარტო თავი მტკივა თუ? აი ეგ არის მნიშვნელოვანი მანდ. რომელი სიმღერა აღწერს იმას, რისი გაკეთებაც ლოგინში შეგიძლია? რეალებს ბრუნა, რეალებს ბრუნა. ახლა რომ ოთახში მარტოები ვიყოთ, რა სიზამდე? მოდი ახლა მე შენ გასწავლი, სწორად როგორ გავაკეთოთ აჯმანია. მოკლედ ესე იგი ვიწყებთ, იდაყვები გვერდით თვითმფრიავის პოზიციაში და რაც შეიძლება ვაწვევით იატაკს. მიდი შენ ამას შეძლებ! მიდი! გავარდი. ასე არც დაეღო. უცხო ტიპმა მაწყენინა.
შენი punchline-ი მე რო დაგეცნო. აი მე ეგრევე მომიდა რომ დედას მოუკნავდი, მაგრამ პირველი არ ვარ. როგორაც ყენინე ამ ადამიანს განას დაგარწავ და ჭრილობას დაგიტოვებ ღიას. როგორაც ყენინე ამ ადამიანს ცხოვრებაში ყველაზე დიდ მოგაყენებ მე ზიანს და ვეღარ ნახავ შენ დღეს მზიანს. საჭმელს აღარ შეჭამ. ზიან, გავი. ხლოპიებს შეჭამ წყლიანს, იმიტომ რომ ძე აღარ გეღირსება. არც დედის, არც ზროს. ეგ მოვერსი დაწერა, კაი, შეგარე თანხარა. მისამღერიც რო დაგემები გამოდის? მისამღერი არის როგორ აწყენინე ადამიანს. რომ გვეჩხუბა, როგორ ეცნობოდის სიტუაციის გამოსწორებას? ბოზებში წაგიყვანდი. თვითონ არ მიდის. დაქალებს ისედაც ნახულობ ყოველთვის. მაშინ დავამატებ რომ ბოზებში წაგიყვანდი და დაქტოვებდი. რა ნიჭით შეეცდებოდით ჩემს გაკვირვებას? Goodbye my lover. მე ხუთეა. იყო, ვიცი მე ხუთა იყო. ახლოს. Bye my friend. You have been the one for me. სასიყვარულო სცენა ფილმიდან, რომლის გადახდენაზეც რეალურ ცხოვრებაში წარიტყოდი თუ არს. ხო შეიძლება და რა იქ სცენა აყო? მე დიდი ამაშია საქმე. ყველა იტყვი თქვა თუ მე ელოდებოდა გიხარია. ესე იგი, მიდიოდა მატარებელში, ვიქნებოდი უდო ბიძია. ჰო. ჰო. ჩეულიო მართლა აა